საუბრების ამყარ სამხედრო სასწავლებლებში და ჩვენი სამხედრო კადეტთა ლიცეუმი თავდაც ეროვნული და ანუ ყოველში შედის ის ქვედანაყოფები რომლებიც დიკოს გვირავსი გიტარის დისოცირებული ამონკურება ესე თავდაც სამეთროს გაერთიანებაში შედის ბრიგადები მიმდინარეობს სამხედრო დღე. ჩვენი სამხედრო მოსამსახურეები აქ წარმოდგენილ სტუდენტებს აცნობენ შეიარაღებულ ძალებს, ჩვენ შეიარაღებას და აღჭურვილობას, რომელიც გააღვეჩნია და აგრეთვე თავაზობთ ძალიან მრავალ ბევრს და მრავალფეროვან სპორტულ თამაშებს. ჩვენთვის ასეთ ღონისძიებებში მონაწილეობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ დროს ხდება დაახლოება სამხედრო მოსამსახურეებსა და სამოქალაქო საზოგადოებას შორის. ჩვენი მთავარი მიზანი იყო ბანაკში მყოფი ბავშვებისთვის გაგვეცნო შეერაღებული ძალების მთავარი ფუნქცია რა არის, მთავარი ამოცანა, ასევე განათლების სისტემის შესახებ თუ როგორ იღებს სამხედრო მოსამსახურეები განათლება შეერაღებულ ძალებში, ასევე წარმოდგენილი ჰქონდა თვითგადარჩენის პრეზენტაცია და ის აუცილებელი ელემენტები, რაც შეიძლება ნებისმიერ ადამიანს დაჭირდეს ცხოვრებაში თუ ექსტრემალურ სიტუაციაში. დღეს ჩვენს ბანაკს ესტრუმნენ შეიარაღებული ძალების წარმომადგენლები, რომლებმაც ჩაგვიტარეს პრეზენტაციები ექსტრემალურ სიტუაციაში გადარჩენის შესახებ და ასევე შეიარაღებული ძალების შესახებ. მქონდა კითხვები, რომლებზეც ამომწურავი პასუხი მივიღე. ყველაზე მეტად მომეწონა დაბრკოლებების გადალახვა, სადაც მონაწილეობდი და ძალიან კმაყოფილი ვარ დღევანდელი დღით.